საქართველოს პარლამენტი ამ საშემოდგომო სესიაზე შეიკრიბა ძალიან მძიმე, მევიტყოდი ტრაგიკული ზაფხულის შემდეგ. ზაფხულის, რომელმაც საქართველოს 30-ზე მეტი მოქალაქე და მათ შორის ბავშვების სიცოცხლე შეიწირა. მე არ ვიცი, მინდოდა მეთქვა კომიკურად, მაგრამ მე მგონი უფრო მონსტრის სახით გამოიყურება დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება, რომელიც ჩვენ გვიკიჟინებს, რომ ყველანაირი შეკითხვის დასმა, რატო დაიღუპა ეს ხალხი და შეიძლებოდა თუ არა ამის თავიდან აცილება არის საკითხის პოლიტიზირება და თავად დღეს, 12 წლის შემდეგ, რაც ამ ქვეყანას მართავს, საუბრობს წინა ხელისუფლების მიერ დაშვებულ შეცდომებზე, რომელმაც თურმე სისტემა ჩამოშალა, რომელიც უსაფრთხოებას უნდა უზრუნველყოფდეს. რა მოხდებოდა ქვეყანაში, სადაც საპარლამენტო უმრავლესობას წარმოადგენენ მართლაც ხალხის რჩეულები? დაიწყებოდა თუ არა საშემოდგომო სესია იმპიჩმენტის, თავრობის გადაყენების, ვიღაც თანამდებობიდან დათხოვნის მოთხოვნით? აუცილებლად, აუცილებლად. ხალხის უმრავლესობა რო იყოს წარმოდგენილი აქ ამ დარბაზში, ჩემგან მარჯვენა მხარეს, ხალხის უმრავლესობა მოითხოვდა დაუყოვნებლივ გადადგომას იმ თანამდებობის პირების, რომლებიც პასუხისმგებელი იყვნენ როგორც უსაფრთხოების სისტემის უზრუნველყოფაზე, ასევე რეაგირებაზე, სტიქიაზე. ხალხის უმრავლესობა ამ პარლამენტში აუცილებლად მოითხოვდა გამოძიებას. არათუ შეეცდებოდა დაებლოკა ოპოზიციის წინადადება გამოძიებაზე, არამედ თავად მოითხოვდა საგამოძიებო კომისიის შექმნას. ხალხის უმრავლესობა აქ ამ პარლამენტში რო იყოს წარმოდგენილი, იმაზე კი არ იქილიკებდა, რომ თურმე ხევსურეთში ან სხვა რეგიონში სოფლები დაცლილია თუ არა მართლა, არამედ განგაში ზარს შემოკრავდა, რომ ათასობით ქართველი ბავშვი სკოლას ტოვებს ყოველი სასწავლო წლის დასაწყისში, იმიტომ რომ მისმა ოჯახმა გადაწყვიტა გადაიხვეწოს ამ ქვეყნიდან და წელიწადში ასობით ათასი ადამიანი გარბის ამ ქვეყნიდან. ხალხის უმრავლესობა რო იყოთ თქვენ აქ და არა ივანიშვილის მიერ დანიშნულები პარლამენტის წევრებად, ამ საშემოდგომო სესიას გახსნიდით იმ პრემიერ-მინისტრის გადაყენების მოთხოვნით, რომელმაც გაბედა და ჯერ პირველ რიგში შეუსრულებელი დატოვა ყველა მოთხოვნა მნიშვნელოვანი, რომელიც ევროკავშირმა წაგვიყენა ჩვენ კანდიდატის სტატუსის მისაღებად და დღეს, როდესაც ერთადერთი შანსი რჩება, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ და ეს უკავშირდება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომელიც ევროკავშირმა უნდა მიიღოს და თქვას, რომ კარგი თვალს დავხუჭავ, რომ დღეს რუსულმა ხელისუფლებამ ჩააგდო ყველა მოთხოვნა ევროკავშირის და რუსულ ოცნებას არავასრულებთ, რომ კანდიდატის სტატუსის გარეშე დარჩეს ქვეყანა და მიიღონ პოზიტიური გადაწყვეტილება. ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას დღეს ჭირდება პოლიტიკური ლობირება. და ამ პოლიტიკური ლობირების გაწევა შეუძლია ერთადერთ ოფიციალურ პირს დღეს ამ ქვეყანაში და ეს არის საქართველოს პრეზიდენტი. იმპიჩმენტი კიდა პრეზიდენტის 2019 წლის 20 მარტს მე დავაყენე საკითხი სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის თაობაზე, თუ გაინტერესებთ. იცით რატო? იმიტომ რომ 2008 წლის მოვლენებში საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებდა. აი ეს არის საფუძველი თუ იმპიჩმენტის მოთხოვნა მაგდიდათ, მაგრამ როდესაც ხართ რუსული, როდესაც ხართ რუსული ხელისუფლება, როდესაც ასრულებთ რუსულ დავალებას, იმაზე კი არ ატეხავთ პოლიტიკურ სკანდალს, რაც რეალური პრობლემაა, იმიტომ რომ თვითონ იძახით საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო 2008 წელს ომიო. არა, პრეზიდენტს იმპიჩმენტს უცხადებთ, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებს, რომ არ დავსკარგოთ ჩვენ ისტორიული შანსი და მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ამიტომ ხართ რუსული ხელისუფლება. ირაკლი ზარხუამ, დავი კირკიდაძე.